უფალო შეგვიწყალე. უფალო შეგვიწყალე. ცოდვილნიც, უცოდვილნიც, დიდებიც, პატარებიც. ვაიმე ქართველები შევიცვალეთ, ბევრნი ვართ დახტრევანით და კისრით სატარები. შინაურ გარეულნი ერთმანეთს თაკილობენ, ჩქარობენ ერთმანეთი გადათელონ. უფალო დაიფარე გოდოლი ბაბილონის, ვულკანზე შემდგარი საქართველო. უფალო შეაჩვენე ეშმაკის მოციქულნი ამრავლე, აძლიერე გმირები ჭეშმარიტი. უფალო შეგვიწყალე რამე თუ ცოტანი ვართ ნუნდაქვში სიმცირით, მწიროვნებით, შვილები გამიზარდე დემეტრე ცოტნეებად. ნინო და გიორგი მყავს ნათლია მირონები. უფალო შეგვიწყალე და ბნელია ნათელე. უფალო შეგვიწყალე დიდებიც, პატარებიც. არც ისე პატარა ეს ჩვენი საქართველო, არც ისე საწყალია და ხელით სატარებით. გაუმარჯოს საქართველოს, გაუმარჯოს.